Членами семьи. თბილისში მდებარე კლინიკა New Hospital-ში გერმანული მენეჯმენტი შედის. შესაბამისი ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია. უახლოეს მომავალში საავადმყოფოში გერმანელი სპეციალისტები ჩამოვლენ, ქართველი მედიკოსები კი ტრენინგს და პრაქტიკას დასავლეთის ცენტრებში გაივლიან, რაც New Hospital-ის მომსახურების სტანდარტების ამაღლებას შეუწყობს ხელს. კარჯანდაცვა სჭირდება კარგი კლინიკები, კარგი კლინიკა ეს არის არა მხოლოდ დაზღვეული მოქალაქე, ეს არის პირველ რიგში კვალიფიციური მომსახურება, კვალიფიციური პერსონალი და ამავე დროს რაც მთავარია სწორი მართვა ჰოსპიტლის. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეძღვნება იმას, რომ სწორედ ევროპელი სპეციალისტი ჩაუდგება გერმანელი სპეციალისტებს, აქ დიდი გამოცდილება სამავადმყოფოების მართვისას, ეს არის ახალი მენეჯმენტი კლინიკისთვის, რომელიც ბუნებრივია მსგავს კლინიკას ნამდვილად სჭირდება. ჩვენი მიზანი, ერთ-ერთი მიზანი გერმანული სტანდარტის ჰოსპიტალის მშენებლობისა არის ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს ადგილზე აქ ჰქონდეთ ზუსტად იგივე ხარისხის მომსახურების მიღების საშუალება, რაც მათ აქვთ დასავლეთ ევროპაში.